მოგესალმებით, დღევანდელი ძალიან საინტერესო გადაცემისთვის შევარჩიე ისეთი წიგნი, რომელიც ერთგვარად გაამართლებს ჩემი როგორც არაფოტოგრაფის და არახელოვნებათმცოდნის სტატუსს. წიგნი, სადაც თავმოყრილია, ვიტყოდი, შესანიშნავი რეჟისორის Wim Wendersის ცნობილი პოლაროიდების სერია ამბები კინოზე და ერთგვარი ვიზუალური დღიური, შეგვიძლია ამას ასე უწოდოთ. ბოლო პოლაროიდის ფოტო მან გადაიღო საწყის 30 წლის წინ და აი ეს დროის კონტრასტიც შესანიშნავად აქვს ტექსტუალურად აქ აღწერილი და ერთი სიტყვით ფოტოების მიღმაც ეს ამბები, რომელსაც გვიზიარებს და გვიყვება რეჟისორი არის, მე ვფიქრობ, ერთი ძალიან საინტერესო ეპოქის გამომხატველი. Wim Wenders-ი, რომელიც ამბობს, რომ აი ამ წიგნში ერთგვარად საკუთარ ახალგაზრდობას და იმ 60-იანი წლების ბოლოს და 70-იან წლებს, როდესაც ის ყველაზე მეტად ჩართული იყო საკუთარი თავის პოვნაში, ხო, კინემატოგრაფიულ ძიებებში, როგორ დაეხმარა ეს პოლაროიდები, როგორ აღმოჩნდა ეს ერთგვარი სათამაშო ფოტოკამერა, რომელიც მართლა სათამაშოს გავდა, ასეთი დამანჯერებელი ინსტრუმენტი და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის ის, რომ ერთგვარი ნოსტალგიით საუბრობს ამ ყველაფერზე, რადგან ეს იყო დრო და საშუალება, გეპოვნა ერთი მსხრივ რაღაცნაირად საკუთარი თავი და ჩარჩოში სამყაროს მოქცევის ასეთი მექანიზმი ქონოდა და მეორე არის ის, რომ დრო, როდესაც ძალიან ნაღდი, შეგვიძლია ასე ვთქვათ, განცდა, როდესაც ფოტოს იღებ და შემდეგ ვისაც ამ ფოტოს უღებდი, ეს ადამიანი შეიძლება მოვიდეს შენ გვერდით ძალიან ახლოს, დაგიდგეს და ეს ხელის გულზე გაჩნდეს გამოსახულება და ესე მოიმწყდიო. Wim Wenders-ი გიჟდება ფოტო ჯიხურებზე, არ ვიცი, გაბნეული სადგურებში, დიდ სავაჭრო ცენტრებში და რა თქმა უნდა, ასეთი ბევრი ფოტო აქვს მას გადაღებული, ერთგვარი რაღაცა ჯადოსნური ყუთს ასე ეძახის. ესე იგი, როგორც ვახსენე, ეს არის განსაკუთრებული აქცენტი აქ არის ამ 70-იან წლებზე და ყველაზე პირველ განცდებზე. ყველაფერი ამ პერიოდში Wenders-ი წერს ხდებოდა პირველად ჩემ ცხოვრებაში. ამ წიგნს Wim Wenders-ი უძღვნის პეტერ ჰანტკეს, ნობელის პრემიის ლაურეატ მწერალს, რომელიც აი რო ხდება ხოლმე სამყაროში და კინოში საერთოდ ალიანსები არის ძალიან მნიშვნელოვანი, სცენარისტი და თანაავტორი, რომ ასეთ შედეგებს ასე ვთქვათ დადებენ. მეკარის შიში 11 მეტრიანის წინ ეს ქართულ ვერსიაში ასე ითარგმნა. სწორედ ეს ორი პოლაროიდის ფოტოა შემორჩენილი ამ კინოსურათიდან. საერთოდ ამბობს, რომ ჰანტკე იყო ის, ვინც მომცა საშუალება კინოში ასე შემებიჯებინა, ასე ამბობს და ეს არის ფილმი, რომელიც ასევე პირველად აღმოაჩენს მერე მას ვენეციის კინოფესტივალზე, ყველაზე დიდ კინოფესტივალზე და რამდენიმე ფოტო შემოგვჩნდა. ეს ვენეციის ეპიზოდი არის ძალიან სახალისო და სასაცილოც, სადაც დაბნეული ჩადის, არავინ არ ხვდება, იქ არ იცის, რომ როგორ მიაღწიოს დანიშნულების ადგილზე, იქ ხვდებიან ატირებული მსახიობები, რომლებიც ამბობენ, რომ აქ არავინ არ გვივიშევს და შემდეგ რაღაცა რამდენიმე თვის შემდეგ მოდის ძალიან დიდწონიანი პრიზი და ესე იგი მისი ასე ვთქვათ ფიპრესის პრიზი, ასე აღინიშნა მისი ეს ფილმი, კინოსურათი ამ ჯილდოთი, ამ დამაბნებელ ასე ვთქვათ თავგადასავალში. მე ეჭვიც არ მეპარებოდა საერთოდ ეს წიგნი რომ აჩუქეს თავის დროზე, რომ პირველივე გვერდებზე ვნახავდი ჩემს საყვარელ არტისტს, რაინერ ვერნერ ფასბინდერს. არ მეპარებოდა ეჭვი იმის გამო, რომ Wenders-ის და ფასბინდერს ძალიან უყვარდათ ერთმანეთი. როგორც ის წერს, ორივენი იყვნენ 45 წელს დაბადებულები, ასევე ექიმების შვილები ვიყავით ორივეო და ერთდროულადაც სწავლობდნენ. უბრალოდ საქმე ისაა, რომ როდესაც ფასბინდერს, როდესაც მე ვიღებდი ჩემს პირველ სრულმეტრაჟიან ფილმს, წერს Wenders-ი, ფასბინდერი უკვე მის მე-12 კინოსურათზე მუშაობდა, ეს ცნობილი ამბავია. 72 წელს ჩავიდა პირველად ის ნიუ-იორკში და ბნელოდაო, ის ამბობს, რომ ჩავედი და სასტუმრო Warwick Hotel-ში დასახლდა. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ასეთ მაღალ სართულზე ცხოვრობდა. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ჩართო ტელევიზორი, მაშინ გერმანიაში მხოლოდ ორი არხი იყო. ამ შემთხვევაში კი პირველად ნახა ამდენი არხის საშუალება, პირველად ნახა კინოფილმები, რომ რეკლამით წდება და აი ეს ყველაფერი აქ თავმოყრილი, ხო, გაღვიძებულმა რა გადაიღო პირველი, ხო, იქ რაღაცა ჩანს უკვე ქუჩიდან და პირველი დემონსტრაციაც ასეთი მაღალი სართულიდან დანახული. ყველაფერს ვიღებდიო, ყველაზე ბევრი ბარათი იქ ვიყიდე, ყველას ვგზავნიდი, ის ამბობს და აი მაგალითად ეს ენდი ვორჰოლის ცნობილი ნამუშევრისთვის მიძღვნა, ასე ვთქვათ, სუპერმარკეტში გადაღებული ეს კონსერვებიც გადაღებული აქვს.
საერთოდ ნიუ-იორკის თავგადასავალი ვენდერსის შემთხვევაში ძალიან ბევრი მიზეზის გამო არის მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ეპიზოდია, როდესაც ის რთული დღის შემდეგ ერთ-ერთ კაფეში ზის და უცხო ქალბატონი მოდის და თხოვს სკამს. ზენიტის სკამი ხო არ გაქვს და ეს ეუბნება რომ არავის ელოდება და სკამი შეუძლია აიღოთ. გავიდა ხანი და ეს ქალი ბრუნდება უკან. ქალი ეუბნება რომ რაღაც მოწყენილი ჩანხართ და გამოეცნაურება ერთი წუთი ძალიან მოკლე დიალოგია მათ შორის. და რატომღაც ეს ქალი გადაწყვეტს რომ დაუტოვოს და მე საერთოდ ჯერა ასეთი შეხვედრების, იმიტომ რომ ყოველთვის ასეთი ადამიანები ფიქრობ რომ ერთმანეთს პაულობენ. დაუტოვებს საკუთარ ტელეფონის ნომერს, მარტივად მიუწევს ენი და ეტყვის რომ თუ სან-ფრანცისკოში შედეს მე აღმოჩნდა აუცილებლად დამირეკეთ. ამბები ესე წარიმართება რომ მართლაც Wim Wenders ნიუ-იორკში ყოფნის დროს დაურეკავენ და ეტყვიან რომ უნდათ მისი ფილმების რეტროსპექტივის მოწყობა და დაპატიჟებენ სან-ფრანცისკოში. იქ ჩასული გადაწყვეტს რომ დაურეკოს ვინმე ანის, რომელმაც დაუტოვა თავის ნომერი. ასეც მოხდება და ეს ქალი პირდაპირ ეტყვის ჩქარა რომ მოდი პირდაპირ ჩემ მისამართზე და ეტყვის მოკეთ სად უნდა მივიდეს. სახში მისული უკვე მიხვდება რომ ფოტოგრაფთან არის სტუმრად და ეს ქალბატონი აღმოჩნდება ანი ლეიბოვიჩი და ამხრივ ეს სერია რომელიც ამ ციკში არის თავმოყრილი რომელსაც ვენდერსიც იღებდა და აქ ხაზგასმულად არის მითითებული რომ ანის ლეიბოვიჩის რამდენიმე ფოტოც არის თავმოყრილი ეს რაღაცა ძალიან საინტერესო მათი გიჟური მოგზაურობა იმიტომ რომ შემდეგ უკვე ლოს-ანჟელესში მიდიან გაიყოლებს ამ ახალგაცნობილ ადამიანს პირველადვე რაც ხდებოდა კიდე მის ცხოვრებაში იყო მოგზაურობა იაპონიაში, ტოკიოში, სადაც როგორც თვითონ ამბობს, მისი ყველაზე სათაყვანებელი და ძალიან ძვირფასი რეჟისორის ოძუს ქვეყანაში მოგზაურობდა და ესეც პირველად ხდებოდა მის ცხოვრებაში და მნიშვნელოვნად მიიჩნევს ამ ნაწილსაც და აი ტოკიოც მაგალითად როგორც არ უნდა გადაიღო, მეც ვფიქრობ, რომ ყველა შემთხვევაში გულის გამაჩერებელი და შესანიშნავია, მაგრამ ესა ალბათ ვენდერსის ყველაზე თვალსაჩინო ამ იმიტომ რომ კომპოზიციის ახქმაც არის მისეული და არ გავს სხვას არავის და მისი ტოკიოც ასეთია. შემდეგ რამდენიმე წლის შემდეგ დაბრუნებული ის იხსენებს, ესეც პირველად გამოვცადე, მათი ცნობილი ეს ყველაზე ცირე ზომიანი კაფსულა სასტუმროებშიც, მაშინ პირველად ვიყავი და როგორც ჩანს, ძალიან ესე ცუდ მოგონებად იხსენებს მას. აქ არის ძალიან საინტერესო ეპიზოდი, როდესაც ვენდერსი ნიუ-იორკიდან თუ არ ვიცი, მალიბუსკენ მიდის და რადიოში მოისმენს იმ ტრაგიკულ ამბავს, რაც გულისხმობს ჯონ ლენონის, ასე ვთქვათ, მკვლელობას და წერს, რომ გავაჩერე მანქანა და ცრემლების დაცლამდე ვტიროდიო. ტიროდი ერთი მიზეზით, რომ გენიალურ ადამიანს ვემშვიდობებოდი, მაგრამ ის წერს, რომ ამავდროულად ემშვიდობებოდა საკუთარ ახალგაზრდობას და რომ ძალიან ზუსტად გააცნობიერა მან და დანარჩენმა ძამბებმა ადამიანმა, რომ რაღაც ძალიან დიდი ეპოქა დასრულდა. ამიტომ მოაბრუნა მანქანა და აქ არის ფოტოები ქუჩაში შეკრებილი ადამიანების და დამწუხრებული ეპოქას გამოსამშვიდობებელი. მნიშვნელოვანი არის კიდევ იმიტომ ეს, რომ რეალურად ამ პოლაროიდებით ჩვენ შეგვიძლია გავყვეთ და მივყვეთ და ვნახოთ რა ეცვა, რა სჭამდა, როგორი იყო სასტუმროს ნომერი, როგორი მაგიდა იყო, სადაც მუშაობდა ის ჩვენ საყვარელ კინოსცენარებზე, შეიძლება ასე თქვას, რომელზეც ხშირად წუწუნებდა, რომ აი დავპირდებოდი ჩემ თავს, რომ სცენარის გარეშე არ ვიმუშავებდი. მაგრამ მაინც ასე ვთქვათ პერიოდულად სცენარის გარეშე მიწევდა პროექტის დაწყება და შემდეგ უკვე შემდეგ აწევდა და ათენებდა ღამეებს იმისთვის რომ ყველაფერი თავის ადგილას ყოფილიყო. ყველაზე მთავარი ალბათ აქ რაც არის არის ის რომ ვენდერსი ძალიან გულწრფელად გამოტყდება იმაში რომ ვერ წარმოუდგენია რომ რეალურად როგორც ეს ფოტოები ითვლება ხო რაღაც 30 წლის წინანდელად 30 წლის შემდეგ შეიძლება ასეთი ბედნიერები ვიყოთ როდესაც გავიხსენებთ თანამედროვე დროს როდესაც მაგალითად ძალიან ზუსტი შესატყვისი აქვს რომ myself-დან selfie-ზე გადასვლა როგორ მოხდა ხო რომ ჩვენ რაღაცა ისტერიულად ვამტკიცებთ იმას რომ ეს ცხოვრება ახლა ნამდვილად არსებობს და რეალურად დავკარგოთ
კარგეთ თვალის პატივის ცემა და ამას ამბობს ადამიანი, რომელმაც ძალიან დიდი დრო ალბათ პირიქით ხო გაატარა ან კამერაში ან ფოტოაპარატში ყურებაში, მაგრამ ასეთ რაღაცას ამბობს, რომ ჩვენ უკვე ვართ რეალურად ასე მოწყობილები, რომ რაც მოგწონს, იმას ჯერ ვიღებთ და მერე შეფასართ აღარც გავხედოთ. და ეს რაღაც მთლიანობის დარღვევა, რომელიც ძალიან დამახასიათებელია ჩვენი დროისთვის, მისთვის ტექნოლოგიური წინსვლის შედეგად გამოწვეული კულტურული ცუნამია, შეგვიძლია ასე ვთქვათ, რომელმაც ძალიან ბევრი რამ მოიყოლა თან და წაიღო ეს გულწრფელი, ეს ნაღდი და დამაჯერებელი შეხებები და აღქმები. და ყველაზე მეტად ვთქვათ, აი აქ ვენდერსის პოლაროიდებში სწორედ ეს არის რაღაცა ეპოქა, რომელიც იმდენად ერთის მხრივ ძალიან ინტიმურად, მეორესთვის აი მართლა გამზადებული იმისთვის, რომ იყოს ძალიან დეკლარირებული და ყველასთვის ხელმისაწვდომი და გასაგები, იმიტომ რომ ერთია, რომ ხა რეჟისორია და ძალიან გამორჩეული საკუთარი ხელწერა აქვს, მაგრამ როგორ უფრთხილდება ხო ამ თითოეულ კადრს და როგორი მნიშვნელობა აქვს და არ მალავს იმას, რომ რა თქმა უნდა უკვე ასაკშია, ასე ვთქვათ, და ეს ას მაგათ მნიშვნელოვანი არის უკვე რაღაცა წარსულის გამოძახილები და ძალიან დიდ პატივს სცემს დროს, რომელშიც შეზგვერდით იყვნენ მეგობრები, რომლებიც რეალური მეგობრები არიან, იმიტომ რომ როგორც ვთქვი დასაწყისში, ეს განცდა იმის, რომ ჩვენ ყიდულობთ რაღაც ნივთებს, რომელიც შეიძლება არც დაგვჭირდეს, როგორ ხდება ჩვენი ცხოვრების ნაწილი და რაღაცა ძალიან ნამდვილი გადადის, ასე ვთქვათ, მეორე პლანზე. აქ ამბობს იმას, რომ ხშირ შემთხვევაში ამ ფოტოებში შეიძლება გამოგრჩეს და არ იყვნენ მეტწილად ადამიანები და მეტწილად არის ვთქვათ რაღაცა ადგილები. მაგრამ ბუნებრივია, ეს არის ადგილები, რომელიც ადამიანებს ყვებავდნენ და ჩვენი საკუთარ თავებს რო წარმოვიდგინოთ რაღაცა მოგზაურობებიდან ძალიან პატარა დეტალებს, ხო, როგორცაც აი ვინ ვენდერსი გვაჩვენებს ნიუ-იორკის სასტუმროში, იქნება სასადილო მაგი და თუ არ ვიცი ნიჟარა ხელის დასაბანი და ასე შემდეგ და არ ვიცი მალბოროს ბილბორდი შეიძლება გაბრუნებს იქ იმწუთას და ამავდროულად არის ცალკე აღებული ხელოვნების ნიმუში, ნამდვილად ასე არის და თითოეული ფოტო, რომელიც აქ არის თავმოყრილი, სწორედ ამის მტკიცებულება არის, როგორც ვთქვი, ვიზუალური დღიური, სადაც არ ვიცი, ისლანდიაში რომ თვითმფრინავის პრობლემა იყო და სადღაც გაურკვეველ კუნძულზე ჩამოსვეს, იქა ორი ჩანჩქერებით დაწყებული, დასრულებული ქალაქებით, რომელშიც ზოგჯერ ზოგან აღარც დაბრუნდა, მაგრამ აი ეს პირველი განცდები, როგორც დასაერთო კონცეფციაც, აი ამ წამიერი ისტორიების, ხო, პირველი განცდები არის ჩემთვის ყველაზე საინტერესო ამ ციგში. ჩემთვის ძალიან ძვირფასია ეს ციგნი, მინდა ყველას გირჩიოთ, რომ ეს ციგნი ნახოთ, აი ბოლოს მთავრდება ფოტოთი, რომელიც უკვე iPhone-ით აქვს გადაღებული, მისი ყვარელი ღრუბლების ფოტო, ცის ფოტო და ესეც ალბათ ნიშანდობლივია, რომ ასე ამთავრებს ხო რაღაცა არც წერტილით, არც სახელის ნიშნით, ძალიან არ ამბიციურად, რაღაცნაირად შეგუებული იმას, რომ ეპოქამდეს მოიტანა, მაგრამ ეს როგორც საგანძური არის აი აქ და თავმოყრილია ამ შესანიშნავ ციგნში.